სასარგებო სიტუაციასთან დაკავშირებით, იმიტომ ნამდვილად მძიმე პოლიტიკური ვითარება არის. შეიძლება საერთოდ სუვერენიტეტი დაკარგოს ერმა და ძალიან ბევრი ადამიანი ბურუში მიაქანებს ჩვენი ერის მოქალაქეების ცნობიერებას. ზოგი იბრალებს, რომ ზვიად გამსახურდიას გზას მიყვება, სხვათა შორის ისეთი ადამიანები, ვინც ძირს უთხრიდნენ ეროვნულ იდეოლოგიას და ესეთები არიან თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ალეკო ელისაშვილები, მერაბ კოსტავაზე ხელის დამრტყმელი ხაზარაძეები და უკვე იქ ფაქტიურად პოლიტიკური მოძრაობები შექმნეს, რომ ხელისუფლება ხელში ჩაიგდონ და რატომღაც მანდამაინც ამ თავიანთი მოძრაობებისთვის ამოარჩიეს ზვიად გამსახურდიას იდეა. დღეს ბატონი პლატონი შემთხვევით არ მომიწვევია სტუდიაში, ის იყო ეროვნული ხელისუფლების კონტრდაზვერვის თუ სამხედრო კონტრდაზვერვის უფროსი, არ ვიცი ამას თავად დაგელაპარაკებათ და კომენტარს მოვთხოვ ბატონ პლატონს მიმდინარე პროცესებზე. ბატონო პლატონ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმები, ჩემო დათო, მივესალმები შენ მაყურებელს და სრულიად საქართველოს. ძალიან მართლაც მძიმე სიტუაცია რეალურად საქართველოსთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, ესეთი ისტორიული ესეთი ძნელჟამობა არის, რაც 1992 წლის მერე რაც მოხდა ეს სამხედრო კრიმინალური გადატრიალება პუჩი, ვის შემდეგ დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა ერთ-ერთ ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია. როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან რა, ნაცქოცების მხრიდან და საერთოდ დღევანდელი პოლიტიკური შემადგენლობა, გინდა პოლიტიკური ელიტა ავიღოთ, გინდა არასაპარლამენტო ოპოზიცია, ხო, როგორც იძახიან დღესდღეობით. დღეს ყველა რეალურად არის შეკავშირებული სისტემასთან, რა, სისტემა, დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც ჩამოყალიბდა ეროვნული ხელისუფლებისა და ეროვნული სახელმწიფოებრიობის დამხობის შემდეგ და რა საკვირველია, ხო, რეალურად ეს ძალები ვის შენ ახსენებ, ხო, აი ახლა ანა დოლიძე, ხაზარაძე, ელისაშვილი და არა მარტო ისინი, ხო, ყველა დღეს თავის თავს ეროვნულ მოძრაობას, ახალ ეროვნული მოძრაობის დაწყებას აპირებენ და ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავას ხალხი აღმოჩნენ უცებ ქაქუცა ჩოლოყაშვილის, კოტე აფხაზის და გენერალ მაზნიაშვილი და გენერალი კვინიტაძეს. ხო წარმოგიდგენიათ რამხელა ესე იგი იმ დონეზე არიან, ესე იგი სიცრუე აყავთ იმ ხელა მწერვალებს აღწევთ დღეს და საზოგადოების შესტომაში შეყვანა ისედაც 30 წელიწადია ხო სიცრუეშია. ყველა ვინც მოდის, ყველა ატყუებს ჩვენ ქართველ ერს და ყველას უჯერებენ რატომღაც ხო? მაგრამ აი ესენი ის ადამიანები, ვინც მევახშეები არიან, ვინც ქართული სახელმწიფოებრიობის ტერიტორიული მთლიანობის ნგრევას ხელი შეუწყო, ხო? და რეალურად 33 წელიწადია ქართველი ერის გენოციდი ხდება. ეს საერთაშორისო სამართლით გაერთიანებული ერების ქარტიის, ხო, რეალურად ის 5 პუნქტი არსებობს და 5 პუნქტი 92 წლიდან დღემდე ყველა პუნქტი რეალურად გავლილი აქვს ქართველ ერს, რეალურად რა, გენოციდის, ეთნოწმენდის ქართველი ერისას რეალურად. საერთაშორისო სამართლით სისტემა არის დანაშაულებრივი, გესმით? და როცა სისტემა დანაშაულებრივია, არალეგიტიმური, არასამართლებრივი სახელმწიფოში ვცხოვრობთ, საერთოდ ჩვენ, ხო, რეალურად. ეს იგივეა, რომ დღეს რაც არის 2004 წლიდან, როდესაც არაკონსტიტუციური გადაწყვეტილებით ნაციონალურმა მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს რესპუბლიკა გააუქმეს, რომელიც არის სამართალმემკვიდრე, ხო? იდენტური და უწყვეტობა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. და ეს გააუქმა და რაღაც წარმონაქმნი საქართველოს შექმნა, ხო? და ჩვენც მივიღეთ. ბატონო პლატონ, თუ შეიძლება მიკროფონი კი. სამწუხაროდ აი ესე გვიწევს სიმპლექსის რეჟიმში, როგორც სამხედროებს მოქმედება 21 საუკუნეში, იმიტომ რომ იქედან უშიშროების სამსახური ამითია მარტო დაინტერესებული, როგორ მოკლას მართალი ხმა და მიაწოდოს საზოგადოების ფართო მასებს, რომ რამენაირად საზოგადოების ცნობიერება არ იყოს ნათელი და მხოლოდ დამოკიდებული იყოს ამათ პოლიტიკურ ტრიბუნებად ქცეულ ტელევიზიაზე. ბატონო პლატონ, ბევრმა არ იცის ჩემი მაყურებლიდან, რომ თქვენ იმყოფებით ამერიკაში. თქვენ უკვე წლებია ცხოვრობთ ამერიკაში და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მშვენიერი მომენტია თქვენი თვალიდან დანახული საქართველო, როცა თქვენ უშუალოდ ახართ მონაწილე, თქვენ ახართ თანამებრძოლი ზვიად გამსახურდიას და თქვენ ახართ მისი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რეალური წარმომადგენელი და რაღაცა გამოგონილი ზღაპრებს რო ყვებიან ბევრი და იჩემებენ და თქვენთვის უფრო ცხადი არის, რას ნიშნავს დემოკრატია, იმიტომ რომ ჭეშმარიტად ცხოვრობთ იქედან, საიდანაც მსოფლიოს კარნახობენ დემოკრატიას. ეს კიდე განხილვის ცალკე თემაა, მაგრამ ეს ანადოლიძეები, ეს ხიდაშელები, ეს ივანიშვილები, ეს სააკაშვილები, აი თუნდაც ამერიკული მმართველობის სათავეში რო ყოფილიყვნენ, 1 საათით, 2 საათით როგორ დაასრულებდნენ ცხოვრებას და ყოფას, ერთი შეკითხვა თქვენთან იქნებოდა ეს და შემდეგ უმთავრესი შეკითხვა მე მინდა დაგისვათ, აი როგორ მოხვდით ამერიკაში და ვინ წარგზავნათ ამერიკაში და შემდეგ შეკითხვებს კიდე პარალელურად დაგისმევთ, რომ ანალიზი და შედარება გქონდეს საზოგადოებას. გმადლობთ. საერთოდ ამერიკის სახელმწიფო არის კონსტიტუციური რესპუბლიკა. გამოიყო კოლონიურ ბრიტანეთს და გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ხო? სახელმწიფო დაეფუძნა დამოუკიდებლობის აქტს და გამოცხადდა კონსტიტუციური რესპუბლიკა. ესმის? არცად არ წერია დემოკრატია. კონსტიტუციაში, ხო, დემოკრატია არცად არ წერია. იმიტომ დემოკრატია ეს ნომინალურია რა და მერე ამ დემოკრატიული პროცესებიდან წარმოიშვება უზურპატორული ხელისუფლებები და დიქტატორული, ავტოკრატები და დიქტატორები. და რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების აი რამდენად ძლიერია ინსტიტუცია თვითონ. აი მართლაც ხო დღევანდელი ადმინისტრაცია არის გლობალისტური, რეალურად გლობალისტური, რომელიც დღეს მსოფლიოს კარნახობს თავის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიას. ამ დროს ტირანიას. ხო რეალობაში, ხო? არაფერით არ განსხვავდება მხოლოდ საბჭოთა კავშირის ტირანიული და ტოტალიტარული სახელმწიფოებებიდან დღევანდელი აი ადმინისტრაცია მე თვითონ ამერიკის ხალხზე არ მაქვს ლაპარაკი, მე თვითონ სისტემაზე მაქვს ლაპარაკი. ხო? რეალურად განსხვავდება რითი? ტანკის ენაზე არ გელაპარაკებიან, მაგრამ თუ დაჭირდათ, იმასაც გამოიყენებენ რა. და შენ იცი გამოიყენეს ერაყშიც და ავღანეთშიც. ეხლა რაც შეეხება თვითონ ინსტიტუციას, აი წარმოიდგინე რამხელა ძლიერია, ხო? აი თქვა პრეზიდენტმა გამოსცა ნორმატიული აქტი, ბრძანებულება რაღაცა, რომელიც არა კონსტიტუციურია, ხო? არა თუ უმაღლეს სასამართლოს, თუნდაც პერიფერიულ, ხო, ჯორჯიის შტატში არის ფედერალური სასამართლო, მას შეუძლია განულება, წარმოგიდგენია პრეზიდენტის ბრძანებულებას, რომ ის არაკონსტიტუციური გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა. ბატონო პლატონ, თლათ მურუს მაგი. ხო, აი და ეხლა შენ შეეხე დემოკრატიულ პროცესებს. აი ავიღოთ ეხლანდელი ჩვენ გონია მარტო საქართველოში ხდება ეს დაძაბულობა, გესმის, რომ ეს წინა საარჩევნო ბატალიები და რაღაცეები. მაგალითად, აი ეხლა ამერიკის ფედერალური შტატების სოთელის რა ქვია, იუსტიციის სამინისტრომ და პროკურატურამ ფედერალურმა სარჩელი შეიტანა ვირჯინიის შტატის წინააღმდეგ. რატო რომ ვირჯინიის გუბერნატორი, რომელიც მემარჯვენეა, გასცა ბრძანებულება CSCO-ზე ვირჯინიის საარჩევნო იმაზე, რომ გამოავლინოს რამდენი არალეგალია დარეგისტრირებული, ან ლეგალური, მაგრამ არა მოქალაქე ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხო? მხოლოდ მოქალაქე შეუძლია პრეზიდენტისა და პარლამენტის არჩევა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხო და აი ეს კონსტიტუციური ბრძანება გასცა რა გუბერნატორმა თავის შტატში, ისი უფლებაც როგორ აქვს. და წარმოიდგინე, იმიტომ რომ ადმინისტრაციას ეს არ მოწონს, არა დემოკრატიულ სახელმწიფოს ხო გვასწავლიან დემოკრატიას ვითომ და ამ დროს აგერ თვითონ არ ადამიანი იცავს კონსტიტუციას გუბერნატორი და ფედერალური იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა სარჩელი შეიტანა იმის წინააღმდეგ, რომ არ გამოიძიონ ვინ რამდენი არალეგალია და არამოქალაქე დარეგისტრირებული არჩევნები. რომლის ხმაც არის დემოკრატიული პარტიის, ხო ეს მემარცხენე ლიბერალური მხარის. აი ეს არალეგალები და ლეგალები, მაგრამ არამოქალაქეები. აი ეს არის რა. გასაგებია. კითხვა შემდეგში. აი ეს ვითომ დემოკრატიული ამერიკის ახლა ჩვენთან რო საქართველოში ტვინს ბურღავენ, რომ ძალიან ამერიკელი ტიპები არიან რა. გასაგებია, ამერიკა დიდი ქვეყანაა, იქ არის შეიძლება იყოს დიდი პრობლემები, მაგრამ ის ხალხი მოუვლის თავის თავს, მაგრამ ესენი რო გვიმტკიცებენ, რომ იქ მარტო 60-ია და იქ საოცრებები ხდება და ჩვენ დაბალ განვითარებული ადამიანები ვართ, ქართველები, კულტურის არ მქონე და მანდამაინც ის უნდა იყოს. თან ვერ გაურკვევიათ, პროამერიკელები არიან, ზვიად დამსახურდიას იდეას მისდევენ. აი ეს ანადოლიძეები და ისინი. აი შენი შეხედულებით რა, როგორც ადამიანი მაგ ცხოვრობ რა. 1 საათი რო იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში. აი ხიდაშელები, უსუფაშვილები, ანადოლიძეები და ესე გააგრძელონ მართვა, როგორც ახლა დღეს იტყუებიან და მამაძაღლობენ. რა დაემართებათ ამათ, ეს არის ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა არ დაივიწყო ზამთრო, როგორ მოხვდი ამერიკაში ისიც რომ მოუყვე ჩვენ მაყურებელს. აი ეხლა ანადოლიძეების და ხიდაშელების და უსუფაშვილების ვარიანტი რომ მოგიყვანო, აგერ გვაქვს მაგალითი ნიუ-იორკის მერი, ქალაქის მერი. გესმის, ქალაქის მერი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქის ამერიკის შეერთებული შტატების და ცენტრი, ხო? სავაჭრო ცენტრის მსოფლიო. რეალურად მანდა. იმის მერი ეხლა დაიწყო მის წინააღმდეგ გამოძიება. სარჩელი შეტანილია, კორუფცია, უცხო სახელმწიფოს, ესე იგი, დაფარული ფინანსების მიღება, გესმის, და ჩინეთიდან, ირანიდან და კიდე რომელი სახელმწიფოა დამავიწყდა მესამე, რომლიდანაც მან დიდი ფული აიღო. გესმის? და აქ რა ხდება? ფულს როცა იღებ, შენ ვალდებული ხარ, რომ იმათი რაღაც ინტერესები გაატარო რა. და რეალურად წარმოიდგინე, ადამიანი, რომელიც შესაძლებელი იყო დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი არის, ხო, ლიბერალური ფრთის, მოიაზრებოდა, რომ შემდეგში მომავალი ქონდა, თან პოლიციელი იყო, გესმის, ნიუ-იორკის პოლიციელი იყო თავის დროზე. ეს მე და ეხლა აუცილებლად მას დიდი საჟელი აქვს რა. ხო, განსხვავებით საქართველოს მასი აღძრეს მე და შეიძლება აი ეს განსხვავება არის ამერიკასა და საქართველოს შორის. დანაშაული შეიძლება მოხდეს ყველგან, მაგრამ პასუხს აუცილებლად აგებიებენ ის, ვინც ვაჭრობს საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესებით და ჩემო მოქალაქეებო, იცოდეთ ეს, როდესაც პირდაპირ ქტენიან ასე პროამერიკულ ინტერესებს, იმას გიმალავენ, რაც სახელმწიფო და რაც საზოგადოებრივი და რაც მნიშვნელოვანია და ტოვებენ იმათ, რაც მხოლოდ მათ ჭირდებათ და მეტი არა. აგერ კაცი, რომელიც ცხოვრობს უკვე და ალბათ გვეტყვის რამდენი წელიწადია იქ ცხოვრობს, ვინ გაგზავნა და ასე შემდეგ, ყველაფერს და იცოდეთ რა, ეს არის ნამდვილი ამერიკა, სადაც ჩაიდნენ დანაშაულს და იმის საფასურს აუცილებლად მიიღებდა. სასჯელები როგორი აქვთ? ნამეტანი არალიბერალური. შეიძლება არის შტატები, რომელიღაცა სასჯელის გულისთვის დენის კამზე დაგსვან დღემდე. პლატონ? ხო და კიდე ერთი რამის დამატება მინდა რა, ეს ცრუ მასმედია და ეს NGO-შნიკები და თან თვითონ ეს ჩვენი პოლიტიკოსები რა, ეს პროდასავლელები რომ აი გავლენიანი სენატორი, გავლენიანი კონგრესმენი და აი მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს, აი გავლენიან საერთოდ ერთიანობაში სენატს აქვს 11% ნახევარი რა, ორივე მხრიდან რა. დემოკრატების და რესპუბლიკელების, კონსერვატორების და ლიბერალურების აქვს ერთიანად სენატი და კონგრესი. კონგრესს აქვს 11.5, 13.5 იმას რა ქვია, კონგრესს და სენატს რა, 11.5 აქვს სენატს, 13.5 აქვს კონგრესს. წარმოიდგინეთ. ესე იგი, რამხელა გავლენიანები უნდა იყვნენ, ხო 13 შენ სახელმწიფოში თუ არა გაქვს გავლენა, შენი ერის და შენი ხალხის მხარდაჭერა არა გაქვს. როგორ არის ის გავლენიანი, ხო? რეალობაში. ხო, ეს არის არა სიმართლე. სიმართლეს უნდა გაუსწოროთ, თვალ. თავარი რა არის, იცი? ჩვენთან აი როგორ ხდება, იცი? კომუნისტური წყობა დამყარდა და ყველაზე მეტად კომუნისტები ჩვენ ვიყავით, ქართველები რა, ყველაზე მეტი კამსამოლები ჩვენ ვიყავით, ყველაზე მეტი კაკბ-ს აგენტურა ჩვენ ვყავდა 9 მილიონი, ხო? ყველაზე მეტ წითელ დროშას ჩვენ ვაფრიალებთ. ეხლა გალურჯდა ყველაფერი და ეხლა უბრალოდ შეიცვალა რა სიტუაცია, თორე იგივე კამსამოლები არიან რა, ოღონდ ისა ლურჯი დროშებით, ევროპული დროშებით, ხო? ამისთვის ხო არ უბრძოლია ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას, 9 აპრილის მოწამეებს, რომ ერთი კავშირი და ერთი ტოტალიტარული კავშირი დაგვეტოვებინა და შევიდეს მეორე ტოტალიტარულ კავშირში, ხო? ეს ევროკავშირი კარგია ევროპულ ცალკეულ სახელმწიფოებთან თანამშრომლობა, როგორც თანაბარი პარტნიორი, მაგრამ შენ რო შედიხარ იქ, შენ დამოუკიდებლობა, შენ თავისუფლება, შენ სუვერენიტეტს კარგავ იმაზე, რომ იქ არიან საფრანგეთი, იქ გერმანია, ხო? იტალია და ესპანეთს არ აქვს სუვერენიტეტი, ბრიტანეთმა რატო დატოვა ევროკავშირი? ხო? რეალურად დაკარგული ქონდა რა სუვერენიტეტი და იმიტომ რა. და პლატონ ძალიან გთხოვ, ამ გვაინტერესებს. ამ კითხვა. ხო, აი ახლა რაც შეეხება ჩემ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეხლა შენ მე ვიყავი საქართველოს რესპუბლიკის ეროვნული გვარდიის სამართველოს კონდაზორის უფროსი მაიორი. ეხლამდელი ვიცე პოლკოვნიკის თანამდებობის, რომელიც საქართველოს საბაჟოებისა და სასაზღვრო ნაწილების უფროსი ვიყავ. და შენ კარგად იცი, ეხლა მე განათლება არ მქონდა, ხო? იდეალისტები ვიყავით ჩვენ და ხო, ეხლა ღმერთის წყალობით შეხვდა ჩვენი სამართველოს ეროვნული გვარდიის სამართველოს უფროსი, აი დაზვერვა და კონდაზერვის უფროსი იყო დავით მაისურაძე, რომელიც ერთ-ერთი უძლიერესი იყო არა თუ საბჭოთა კავშირში, არამედ მსოფლიოს დაზვერვა კონდაზერვაში რა, ავღანეთში მონაწილე და თვითონ ამერიკის სპეცსამსახურებიდან აღიარებ. და ის იყო ჩვენი გამზდელი რეალურად და ის გვასწავლიდა რა როგორ ანაირად, მაგრამ აუცილებელი იყო რომ გაგელო რა სწავლება რა და პრეზიდენტის ბრძანებულება იყო ჩემთან ჩემდამი რომ ამერჩია ან მასაჩი გამიარა თუ ფედერალურ ამერიკის ფედერალურ ბიუროს სასწავლებელში რა რომ გამეგზელებინა სწავლა. ნუ შემდეგ ფინანსთა სამინისტრომ გადარიცხა ამერიკის შეერთებული შტატებში 27 ოქტომბერი იყო, ჩამირტყეს ვიზა ამერიკის მოსკოვში, მაგრამ უკვე საქართველოში რყევები დაწყებულია, პუჩი უკვე მიმდინარეობს, მაგრამ მიმდინარეობს როგორ იცი, ჯერ ქუჩაშია რა და ავტომატის როლა არა, რეალურად 2 სექტემბერი, მერე 4 ოქტომბერი გესმის და მე წინააღმდეგი ვიყავი, მაგრამ უმაღლესი მთავარსარდალი როცა ბრძანებას გასცემდა, შენ როცა სამხედრო სამსახურში ხარ, ვალდებული ხარ რომ შეასრულო. და მაგრამ უნდა დამეტოვებინა ახალ წლამდე, მაგრამ ეს სიტუაცია რო იყო ვერ დავტოვე. და მომიწია იმ ბატალიებში, რაც მოხდა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ომში, ხო? და აი ეს ქართველი საზოგადოების საყურადღებოდ მინდა რომ განვაცხადო, რომ ეს არ იყო სამოქალაქო ომი. ესეც აგიტაცია, პროპაგანდა ანტიქართული, ხო? რომ ჩვენ ქართველები უვარგისები ვართ, ვერ შევიშნოვებთ თავისუფლება და დამოუკიდებლობა და ერთმანეთი დავხოცთ. ეს ესე არ იყო. რეალურად იყო ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის, ხო? ჯორჯ ჰუვერ ბუშის და ჯეიმს ბეიკერის და ამათი მწვანე რეალურად მათი ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა, ხოლო ტექნიკური შემსრულებელი იყო კრემლი, მათი შეიარაღებული ძალა. ეს არ იყო ეხლა კიტოვანის 150 კაცი მოგვიგებდა ომს სიტყვაზე, ან თუნდაც მხედრიუნი, ეს ხო ზღაპარია, მაგრამ სადაც სამაჩაბლოში გოჯი არ დაგვისმია, ხო, რუსებთან და სეპარატისტებთან ერთი წლის განმავლობაში რეალური ბრძოლები მიდიოდა და გოჯი არ დაგვისმია, საერთოდ ჩვენ ვაკონტროლებთ. ერთადერთი იყო ცხინვალი, სადაც შერეული ის მიდიოდა, რა ქვია, პატრულირება ქართველებისა და ჩვენი შინაგანი ჯარებისა და რუსეთის შინაგანი ჯარების. თორე დანარჩენი 99% იყო მთლიანად ჩვენი კონტროლის ქვეშ. და საერთოდ ყველა საზღვარი კონტროლდებოდა ჩვენი ეროვნული გვარდიით. და გოჯი არ გაწმოწეულა არც თურქეთიდან, არც რუსეთიდან, არც აზერბაიჯანიდან და არც სასომხეთიდან. და ეხლა როგორ გონიათ? აკია ბარბაქაძეები და ისინი მოგვიგებდნენ ომს, ხო? თუ შეიძლება ესა მიკროფონი ფაქტიურად თქვენ ამერიკაში აღმოჩნდით ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებით, ეს გასაგებია და უკვე რამდენი წელიწადია გასული და თან შემსწრე ხართ ამ მოვლენების და ხო ზუსტად მაგითო ხართ დღეს ახლა ჩემთან სტუმრად, რომ შეგიძლიათ სრული ანალიზი წარუდგინოთ საზოგადოებას. ესენი აი ეს ახალ გამოჩეკილი პოლიტიკოსები თქვა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ივანიშვილმა ვინც მოიყვანა სათავეში, მარგველაშვილი, თუნდაც ხიდაშელი, ანადოლიძე, უსუფაშვილი, ესენი ერთმანეთთან ყოველთვის იყვნენ იდეალურ კოლაბორაციაში. მაგალითად, დღეს რო ახლა აკია ბარბაქაძეს ვახსენებთ, ხო, ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის კაცი, რომელიც ხელში ავტომატით ებრძოდა ზვიად გამსახურდიას, ხო? გინდაც ის ნაციონალური მოძრაობის დროს გენერალური შტაბის უფროსად დევი ჭანკოდაძე რო ყავდათ, პირველი იყო, რომელიც დეტრიცატის ეგრეთ წოდებული D30-ის ქვემეხს ესროდა პარლამენტის შენობას და პირდაპირ უმიზნებდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტს. თუნდაც კობა კობალაძე, რომელიც ქართული გენოფონდის ახალგაზრდობის მკვლელი კიტოვანის ძაღლის გამსეირებელი იყო და ბომბორაცი არკვეს. და აი თქვენ ესენი ყველა კარგად გახსოვთ რა. ეს შეთქმულთა ერთობა თავისი გოგა ხაინდრავას მეთაურობით. გოგა ხაინდრავას მეთაურობით და საზოგადოებას რაღაცნაირად ტვინი ამოურიცხეს, დაავიწყეს ყველაფერი და დეტალურად რო გაიხსენოთ რა, აი ამათი როლი, კობა კობალაძის როლი, აკია ბარბაქაძის როლი, დევი ჭანკოტაძის როლი, თუნდაც გოგა ხაინდრავას დეტალურად რო გითხრათ არიან რა. არის მის ხმა გაკათიშვილი. ეხლა ხო, აი კარგად მოიყვანე რა, შენ მარგველაშვილი, ვინც არიან რა, ის რა ქვია, ბოკერია, სააკაშვილი, ეს ხო დღეს არიან პროდასავლელები, თორე ესენი ხო კრემლის აგენტურა იყო, ხო, რომელიც წითელ ინტელიგენციასთან, ნეობოლშევიკური კომუნისტური პარტია, ხო, და ეგრეთ წოდებული ფსევდოეროვნული მოძრაობა, ხო, კონსერვატორული მოძრაობა, რასაც ქვია. იყო ეს ეროვნული ხელისუფლების და ეროვნული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. აი რამდენად საშინელებაა, როდესაც გაერთიანდა, როდესაც ტელევიზიასთან დაждდნენ ისინი, ხო? ერთად იყო ნეობოლშევიკები და ვითომ მათთან მებრძოლი, აი ეს ეროვნული რა, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, საქართველოს დამოუკიდებლობის პარტია, ჭავჭავაძის საზოგადოება, რუსთაველის საზოგადოება, სახალხო ფრონტი, ხო? რეალურად. და ბევრს არ ახსოვს, ბატონი ზვიადი, როდესაც უნივერსიტეტში მივიდა, ხო? ეს ბოკერია, ეს მერე ეს რო იყო შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო და მინისტრი თავდაცვის გია, აი სვანეთში რო ჩახოცეს ბარამიძე, გია ბარამიძე, ესენი ყველა ეროვნული ხელი და ეროვნული სახელი კრემლის დავალებით მოქმედებდნენ რეალურად. უფრო სწორად, გაერთიანებული რა კრემლისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის ბრძანებულებას ასრულებდნენ რეალურად და წესით ესენი ყველანი იყვნენ კგბ-ს აგენტურა. ეს ახალგაზრდული გიორგი მარგველაშვილი, რა ქვია, დათო ტურაშვილი, ესენი ყველა რეალურად შექმნილი არის კრუჩკოვის დავალებით. კრუჩკოვს აქვს დავალება მიცემული, გენერალი კრუჩკოვი იყო თავმჯდომარე კგბ-ს 1988 წლიდან 91 წლამდე გარბაჩოვის მმართველობის პერიოდში და როდესაც დაინახეს ბატონი ზვიადის და მერაბი ილია მართალი და ჰელსინკის კავშირი არ დაეთანხმა იმას, რომ ამერიკის ბრძანებას, რომ რეალურად საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ყველა რესპუბლიკას ბატიისპირეთის გარდა მოუწოდებდა, რომ აი ეს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა ხო შეიქმნა რა? ეს კი არ უნდა შექმნილიყო წესით. კიევში ხელი მოეწერა, კიევში 1 აგვისტოს 91 წლისას ხელი მოეწერა ამერიკისა და საბჭოთა კავშირის მიერ, რომ სამი რესპუბლიკა დატოვებდა, ესე იგი ბალტიისპირეთის, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და დანარჩენი 12 რესპუბლიკა ახალი წარმონაქმნი, ოღონდ საბჭო არა ისა დესეტე SNG კი არა, საბჭოთა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა შექმნილიყო. წარმოგიდგენია? და ეს რეალურად ამერიკის შეერთებული შტატების და რეალურად შეთანხმება მოხდა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. მაგრამ ეს კიდევ ჯერ მანამდე ეროვნული მოძრაობის პერიოდშიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან 89 წელში რეიკიავიკის ხელშეკრულება რომ მოხდა მცირე და საშუალო რადიუსის ბალისტიკური რაკეტების შემცირება, ხო? საბჭოთა კავშირმა რომ მოაწერა ხელი გარბაჩოვმა, მან მაშინ მოითხოვა ფინანსური და პოლიტიკური მხარდაჭერა დასავლეთის. არა მარტო ამერიკის შეერთებული და მან მიიღო ეს. და ამიტომ წავიდა ზეწოლა რეალურ ეროვნულ მოძრაობაზე, ბატონ ზვიადზე, მერაბზე, რომლებიც არც კრემლის ბატონობის ქვეშ და იმათ უხრიდნენ თავს და არც ბუშ და ბეიკერს რა რეალურად, ხო? და ამიტომ წამოვიდა, რომ უნდა შექმნილიყო ფსევდოეროვნული ძალები, რომელიც იქნებოდა კონსტრუქციული ოპოზიცია გარბაჩოვის პერესტროიკის. და აი ამაში იყვნენ მოქცეული დათო ტურაშვილი, მარგველაშვილი, მოსაყდე რო არის, შიო, მუჯირი, ყარაიჯარაშვილი, გოჩა, აბულაძე, ეპისკოპოსი სპირიდონი და ესენი რა ყველა, რომელიც ჩანერგილები იყვნენ ვეტერანთა დეპარტამენტში. ხო და რა შეეხება ეს ეროვნული გვარდიის დაშლას, ხო? პირველ რიგში საიდან დაიწყო ჩემო აი აკია სიზულვილი პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასადმი, რისგან დაიწყო რა? არა პირადულიდან დაიწყო, პირადული ამბიციიდან რა ხდებოდა, რომ 1991 წლის 31 მარტი არა მარტო რეფერენდუმის დღე არის, არამედ პირველი მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა 1991 წლის 31 მარტს და პრეფექტები პრეზიდენტის პრეროგატივა იყო დანიშვნის და აკიამ თენგიზ კიტოვანს თხოვა, რომ დაელაპარაკეო რა ბატონ ზვიადსო, რომ ქარელშიო დამნიშნოსო პრეფექტადო. გაიგე? ეს თენგიზმა უთხრა ძერ უარი უთხრა, მაგრამ იმდენად მიაწვა. ოთახში ერთად ვძივართ თენგიზ კიტოვანი, მე, აკია, ძმები გელაშვილები და ნუ გავიდა თენგიზ კიტოვანი და ერთ 45 წუთში დაბრუნდა რა. ნუ ეხლა უარი უთხრა ბატონმა ზვიელმა რა, 25 წლის იყო რა. ხო და უთხრა რომ ჯერ პატარა არისო რა. და ეხლა პატარა თანამდებობა არ ქონდათო. წარმოიდგინე ეროვნული გვარდიის დაზვერვის სამართლოს უფროსი. აკიებ არ მაგარ. 25 წლის ბავშვი ხარ, თო მეტი რა გინდა, ხო? რეალურად. მაგრამ იმდენად იყო აიო ის რომ დანიშნაო რა ქვია ზვია ზიგურიო იმაშიო რა სამტრედიაშიო ჩემზე 2 წელი დიდი არისო და მე რა დავაშნა და იმის მერე ჯერ უკვე იმ მომენტში ხო უყურებდი და იქ გავაჩერე რა, მეთქი აკი არაფერი არ შეგეშალოს რა, მეთქი ბატონ ზვიათან მიმართებაში. ნუ უკვე გინების დაწყებას აპირებდა რა და იქ გავაჩერე რა. ესე იგი უკვე ამოასხა ყველაფერმა და იმის მერე გაჩნდა მისი ანტიპათია ბატონის ზვიადისადმი, თორე მანამდე ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ მას რამე ბატონის ზვიადისადმი პირიქით ბევრი კაი რამე გააკეთა რა და ერთ-ერთი 1991 წლის 26 მაისს რო ტარდებოდა პრეზიდენტის არჩევნები, ესეთი თუ გახსოვთ ვალერიან ადვაძე იყო ესეთი რეფორმატორთა პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი, რომელსაც ვითომ მოითხოვა დაცვა, მოთხოვა საბჭოთა კავშირს. და საბჭოთა კავშირმა გამოაგზავნა გრუს წარმომადგენლები, ვითომ რაღაცა შეპესე ის კორპორაცია იყო დაცვის. და ამ დროს 5 მკვლელი გამოგვიგზავნეს რა, რომელსაც უნდა ბატონი ზვიადი არჩევნებამდე უნდა მოეკლათ. 26 მაისს არჩევნებამდე, არჩევნების დღეს უნდა მოეკლათ. მაგრამ საბედნიეროდ ჩემი ძმის სამსახურმა, პრეზიდენტის საიდუმლო სამსახურმა და მათ შორის გვარდიის დაზვერვის სამართველომ გენიალურად იმუშავეს და ისე აიყვანეს, რომ ერთი გასროლა კაბურიდან იარაღის ამოღებას ვერ მოასწრეს რა. ესე სპეცებმა რა. ის 5 ადამიანი იყო დაპატიმრებული, ვინც იყვნენ პროფესიონალური მკვლელები გრუსი რა რეალურად. მერე ყველაფერი დამოწმებული და ამაში აკიას იღებ ამაყვანებს ამ გრუს წარმომადგენლებს. მაგრამ აი ხო გეუბნები პირადული ამბიციამ დაძლია რა. ხო და მერე შემდეგ უდიში გიხდი რა. შემდეგ ისე გააკეთა რომ იარაღი და იქ მე მათ ზვიად კი არ ესროლა, ქართულ სახელმწიფოებრიობას ესროლა. იგივე იყო. კი, არა, გასაგებია ხო, თქვათ პრეზიდენტისადმი რაღაცა, მაგრამ შენ პრეზიდენტს ხო არ ესწრე, პრეზიდენტი ხო საქართველოსია, ხო? და საქართველოს შენ ადამიანმა, რომელმაც 26 აპრილს ფიცი მიეცი, შიდა და გარეშე მტრიდან უნდა დაგეცვა, ხო? შენ სახელმწიფო და ქართველი ერი და ამ დროს პირიქით კი არ იცავ, შენ ესწრე, პირველ შენ ესწრე რა და შენ ჭანკოტაძეზე რას ვთქვი? ჭანკოტაძეს ნასროლია პირველი მოარტყა ბატონი ზვიადის ის რო იყო რა ქვია, საიდანაც იხედებოდა ხოლმე მისი როგორ არის ის ხო ფანჯარა რა? ფანჯარა ხო? პირველი ჭურვი მოხდა მას, მეორე ენა მამულის დარწმუნოება 9 აპრილის მემორიალი რო იყო, ორ სიმბოლოს დაარტყეს რა საქართველოსა. პრეზიდენტი რომელიც იყო გარანტი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და ენა მამულის დარწმუნოება 9 აპრილის მოწამეების მემორიალს. წარმოგიდგენია? ქართველებმა და დღეს თავისუფლებაზე გველაპარაკებიან და დამოუკიდებელ სახელმწიფოებრიობაზე გველაპარაკება ის ხალხი, ვინც სიმბოლო საქართველოსას, ხო, სახელმწიფოებრიობა. ეს ხო პრეზიდენტ ბატონ ზვიადს თავისთვის ხო არ შემოუღია და პარლამენტს, ხო ეს პრეზიდენტის, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრს არ ქონდა ის მექანიზმები, რომ დაეცვა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. ამიტომ იყო შემოღებული პრეზიდენტის ინსტიტუტი საქართველოში, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი იყო გარანტი ტერიტორიული მთლიანობისა საქართველოს. თორე ბატონ ზვიადს ერთი ხელფასი არ ამოღია. ერთი ხელფასი, ყველა მისი ხელფასი, ისიც ერთი თვის დაგვიანებით დაენიშნა თემურ ქორიძეს დაჟინებით, ერთი თვის მერე. ესე იგი 7 ივნისს იყო ინაუგურაცია პრეზიდენტის და 7 ივლისს დაენიშნა ხელფასი და ის ხელფასი რაც იყო 3000 რაღაცა მანეთი რაც ერიცხებოდა, ყველა მიდიოდა ბავშვთა სახლის გადარიცხვაში. არც ერთი ხელფასი ბატონ ზვიადს არ აუღია ხელფასი რა. წარმოგიდგენია? ჩემო კარგო, შეიძლება მიკროფონი ჩაუწო. ახლა თუ უსმენენ ამას ყოფილი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ის აკია ბარბაკაძე რო ტაკოზე კოცნიდა და მარგველაშვილს, საინტერესოა რო დაუსვათ მარგველაშვილს ესეთი შეკითხვა, სად მიდიოდა მარგველაშვილის ხელფასი. ისე ჰიპერბოლური შედარებისთვის. ახლა თემა მეორე. დღევანდელი პრეზიდენტი თუ უსმენს ამას პრეზიდენტად კარტოფილებში რო დანიშნეს ის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ზვიად გამსახურდიას კავკასიის სადამ ჰუსეინს უძახოდა. თუ უსმენს ნეტავი ამას და სად მიდის მისი ხელფასი ცნობისთვის ის. ახლა რაც შეეხება შეკითხვა ძალიან უშუალოდ. ბატონო პლატონ, თქვენ პირადად იცნობდით გამსახურდიას და როგორი ადამიანი იყო ზვიად გამსახურდია და როგორი დამოკიდებულება ჰქონდა მას კულტურული, ეროვნული რელიკვიებთან მიმართებაში. მე მინდა რომ ეს ამბავი თქვენ გკითხოთ, იმიტომ თქვენ უშუალოდ მომსწრე ხართ იმ ფაქტის, მე ვიცი, როცა ქურდობის ფაქტი იყო საქართველოს ეროვნული ეთნოგრაფიული ნივთების და მე მინდა რომ თქვენ პასუხს ყურადღება მიაქციოს ივანიშვილმა, რომელიც საყდრისის ამფეთქებელია და წულუკიანმა, რომელმაც გელეთის მონასტრის მთავარი დედაბურჯი ჩამოანგრია იქ. მადლობთ. ის მის ჩემი ხმა? არ ვიცი რა. პირველ რიგში რა არის, არ ვიცი ესეთი ბედნიერება, ხო? ეს ღვთიური არის რა, რეალურად რაც მოხდა, რომ საქართველოს თანამედროვე ისტორიის კი არა, საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ უდიდეს ადამიანთან მომიწია ახლოს ურთიერთობა. პრეზიდენტი, რომელიც იყო უშუალო რა, არ განსხვავებას რა, არ ძალიან უშუალო იყო რა, აი ვერ იგრძნობდი რომ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტთან იყავი და უმაღლეს მთავარსარდალთან რა. ესმის და მთავარი რა არის, მას უყვარდა ქართული სახელმწიფო, ოღონდ ქართველი ერის სამსახურში, არა ერი ქართველი ერის სახელმწიფოს სამსახურში კი არა, ქართული სახელმწიფო მას უნდოდა რომ ქართველი ერის სამსახურში ყოფილიყო და ასეც იყო, ხო? აი ელემენტარულად მოკლედ რა, ბევრი რო არ გავაგრძელო, წარმოიდგინეთ 419 დღის განმავლობაში საქართველოში არც ერთი სამუშაო ადგილი არ დაკარგებულა, არც ინდუსტრიაში, არც სოფლის მეურნეობაში. 419 დღის განმავლობაში, როდესაც რუსეთის ფედერაცია 14 რესპუბლიკა არ გამოყოფ არც ერთ რესპუბლიკას, 14-ვე რესპუბლიკა და ამის გადამოწმება ძალიან ადვილად შესაძლებელია, რომ 3-4 თვის დაგვიანებით მიდიოდა წარმოებებში, ქარხნებში, ფაბრიკებში, მეტალურგებთან, ხო? გაფიცვები იყო ხოლმე რა, გინდა რუსეთში, გინდა უკრაინაში, გინდა იმაში, შახტებიდან რა, იმიტომ რომ 4-5 თვის დაგვიანებით მიდიოდა. ჩვენთან საქართველოში ერთი დღე არ გვიანდებოდა ხელფასი. ყველა და აი ეს ხო წარმოგიდგენია რაზეა ლაპარაკი და როდესაც სიგუამ ჩვენ როცა მოვექცით ეკონომიკურ ბლოკადაში საბჭოთა კავშირიდან და პლუს საბოტაჟი, ხო, ეს წითელი დირექტორატ ცეხავიკები რო იყვნენ და მაფიოზები დღეს ვის ხელშიც არის ჩაგდებული ეს მილიარდები, ხო? და კაპიკებად რო გაყიდეს და დააქციეს ჩვენი ქარხანა ფაბრიკები და რეალურად მოსპეს მეტალურგია ჩვენი მიზანმიმართულად, ხო, რეალურად მოკლეს, საქართველო მოკლეს, ხო, ეკონომიკურად დაანგრიეს საქართველო. ტერიტორიულად შევარდნაძემ, მაგრამ აი ეს ვისაც გადაეცა და კაპიკებში ჩაიგდო ეროვნული ხელისუფლების დამხობის შემდეგ სიგუას დაწყებული ეკონომიკური რეფორმები, სწრაფი რეფორმები და შემდეგ გაგრძელებული მიშამ რო ჩამოიყვანა ეს ბედუქიძე და შემდეგი და ეს ამ ყველაფერმა ეს იყო და ბატონი ზვიადის პერიოდში მოთხოვეს ბატონ ზვიადს, რომ სიგუამ, აკაკი ასათიანმა და ქარტი 91-ის დეპუტატებმა, მაშინ იყვნენ დეპუტატები, რომელიც ეკონომიკურ იმაში შედიოდნენ პარლამენტის, ხო? ხო და ბატონმა ზვიადმა უთხრა, ესე იგი რაზე ტრანსპორტზე, პირველად მოხმარების პროდუქციაზე რა, რძე რაც იყო რა, პირველად ფქვილი, პური, აი ამებზე და ტრანსპორტზე გაძვირე. და ზვიადმა სიგუას უთხრა რა და კაკო ასათიანს, თქვენო გიჟები ხო არა ხართ? მე თუ შაქარი გაუძვირე და პური გაუძვირეო რა, მე ნახევარ თბილისს ვიცნობო, რომ საღამოს რომ მოდიან, შაქარ ჩაიზე და პურზე გადადიანო რა. და მე რო ეს გაუძვირო ეხლა ამ ადამიანებს, მაშინ რაში მჭირდება სახელმწიფო? ესმის? მესმის. და მერე აი მეორე კიდე, შენ კარგად შენ არ გახსოვს, პატარა ხარ, მაგრამ გადმოცემით გეცოდინება 29 აპრილს 91 წელს მოხდა უდიდესი მიწისძვრა, სტიქიური მოვლენა ზემო იმერეთში, რაჭა-ლეჩხუმში. რეალურად ერთი დიდი სოფელი, 200 კომლიანი სოფელი საერთოდ მიწამ ჩაიტანა და დაგვეღუპა. მაგრამ საშინელი არნახული დანგრევა მოყვა. ნიკორწმინდა მოუნგრია გუმბათი, ისეთი ის იყო რა. და პრეზიდენტი 30 აპრილს მთავრობის შემადგენლობით გადადის ქუთაისში. წარმოიდგინე რა. და ერთი სოფელი არ დაუტოვებია, რომელიც მანქანით ვერ შემოიარა, ვერტალიოტ თითოეულ ადამიანს ხვდებოდა და რა გაჭირება, რითი დახმარება შეეძლო. და წარმოიდგინე ყველა საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების დახმარება იმ მომენტში, როცა ქართული სახელმწიფო ეკონომიკურ ბლოკადაშია, როგორც საბჭოთა კავშირიდან, ისე საერთაშორისო ჩვენი ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორებიდან, დღეს რო სტრატეგიული პარტნიორები არიან, ხო? საქართველოს რესპუბლიკა მოახდინა, მოახერხა 6 თვეში ზემო იმერეთის, რაჭაში და ლეჩხუმში დაზარალებული ადამიანს, რომელიც შეკეთებას არ ექვემდებარება, დაინგრა და აუშენდა, რომელსაც შეკეთება შეიძლებოდა შეუკეთდა და იყვნენ ისეთი ადამიანები, რომ ჩვენ არ გვინდა არ შეკეთება, არც აშენება და ნაღდი ფული გვინდა. შეუფასდათ ნაღდი ისა რა ქვია, რაღიდა მათი მიწა, მათი სახლი და ნაღდი ფულით გადაეცათ. წარმოიდგინე, 6 თვის თავზე, ჩემო ძმაო, 6 თვის თავზე. ესმის, პლატონ. ჩემო ძმაო, სხვათა შორის ძალიან ის საჭირო ბოლოტო საკითხზე საუბრობ და კარგია ეს ყველაფერი, რომ ამოიღებ რუსიდან, იმიტომ რომ დღევანდელი მდგომარეობით ისეთ საშინელებებს ჩადიან, თუნდაც ტოლვილებთან მიმართებაში, თუნდაც იმხელა კორუფცია ტოლვილებისთვის აშენებულ ბინებში, თუნდაც სააკაშვილმა რაც იკადრა და პატარა ხუხულები დაუდგა სამაჩობლოდან დევნილ ადამიანებს, სამარცხვინოა, რო გადახედავ გეტოს დასახლება გეგონება. აი რამხელა სხვაობაა, მსმენელს მიმართავ, იყო ეროვნული ლიდერი და იყო ადამიანი, რომელიც შენ ხალხს და შენ სახელმწიფოს სხვა ქვეყნების მონობაში და მონობისთვის იმეტებს. ამავდროულად მე კითხვა დაგისვი შენ და შენ შეიძლება გაგექცა თვალთახედვიდან, აი ეთნოგრაფიულ სიმდიდრეებთან მიმართებაში, პლატონ, აი ის მინდა მომიყვე, როგორი დამოკიდებულება ქონდა ზვიად გამსახურდიას. იდენტობაა ეს იგივე ქართული. ნუ მოკლედ ახალი დანიშნულები ვართ რა, როდესაც პრეზიდენტი დაინიშნა, მაშინ უკვე ოფიციალური ბრძანებით დავინიშნეთ საბაჟოებისა და სასაზღვრო ნაწილების და ჩვენი შემადგენლობა ვინც იყო, ეხლა მე ვიყავი 26 წლის და ჩემზე პატარები იყვნენ რა და ვის ბიზნეს თუ აინტერესებს, ეგერ არის, რა ქვია, ლევან გამყრელიძე, რომელიც 2012 წელს დაინიშნა ეროვნული გვარდიის უფროსად 2012 წელს, ის იყო ჩემი თანამებრძოლი და ისიც იღებდა ამაში მონაწილეობას. შეუძლია აკია ბარბახაძესაც შეუძლია ამის ფაქტის დამტკიცება, რომ ეს რეალობაში მოხდა, რომ ესე იგი ჩვენთან მოვიდნენ ებრაელები და შემოგთავაზეს 25 მილიონი მანეთი. მაგრამ არ გვეუბნებიან რაში გვთავაზობენ 25 მილიონ მანეთს. რაღაც ესე იგი ერთადერთი პირდაპირი რეისი ყოველ სამშაბათობით იყო თბილისი-თელავი რა, ერთ საერთაშორისო მაშინ 91 წელში და ნუ რაღაცის გატანა გვინდაო, მაგრამ ეს თქვენი საქმე არაო, ჩვენ ფულს გიხდით რა. თქვენ ეს თქვენ საქმეში მე უთხარი ეგრე სად არის, მაო მე უთხარი რა. და მე როგორ იცი, უარი ეხლა ბიჭებს გადავხედე და ბიჭებმა უკვე ძალიან ისეთი ის იყო, რომ შეიძლება იმ პიროვნებას, იმ ებრაელს, ვინც იყო სოლოლაკელი იყო, ცუდი რამე დამართოდა და პირდაპირ უთხარი რა. არა, ჩვენ ამ ფულს არ ავიღებთ რა, ჩვენ იმიტომ არ მოვედით აქ, რომ ისა საბჭოთა სისტემი, კორუფციული სისტემა შეგვეცვალა ეროვნული კორუფციული სისტემით. ჩვენ ეს ფული არ გვჭირდება. მაგრამ მეთქი რისი გატანაც გინდა, მეთქი არ გაგატანინებ რა. მე ვუთხარ შანსი არ არსებობს. მაინც გავიტანო რა, აიღებთ, არ აიღებთ და მერე ზვიად გამსახურდია რამდენი ხანი იქნებაო და დამემუქრა რა შავებით რა. გაგიხრიტავთო და დაგხრიტავთო რა, არ გაცოცხლებთ. მე ვუთხარი, ძმაო, ქუჩას ვიცი. აქ რომ მიყურებ, მეთქი ქუჩას ვიცი, ისიც ვიცი. მეთქი დასწრებაზეა რა სროლა რა და მეთქი წადი შენ გზაზე და შენ ხო იძახი გაიტან. აი მეთქი მე ნახოთ რა გაიტან თუ არა და ზუსტად ერთი თვის თავზე ერთ-ერთი ინფორმატორი, რომელიც იყო კაკების ინფორმატორი აეროპორტში, გადმოვიყვანეთ ეროვნული გვარდიის ჩვენზე ინფორმაციების მომწოდებლად რა, 400 მანეთი დაუნიშნეთ ხელფასი რა, მაგრამ მაგარი ინფორმატორი იყო მართლა რა. იცოდა მისი საქმე. არა მარტო ის, თვითონ აი ხო იცი სამოქალაქო ავიაცია ვერ ხედავს რა, როცა საბჭოთა სამხედრო თვითმფრინავები რომ შემოდის ზონაში, მარტო წერტილათად ჩანს და ის ყველაფერს კითხულობდა, გესმის? გარდა იმისა, რომ ისეთ ინფორმაციებს გვაწვდიდა, სამხედრო ინფორმაციებსაც რა, აი დესანტი იყო, რა თვითმფრინავი მოფრინავდა, რომელი დაждდა, სად გაფრინდა, სად დაждდა, გესმის? ყველა ინფორმაციები ჰქონდა, რომ პრეზიდენტს ჰქონდა ყველა ინფორმაცია რა, მოკლედ რა. ხო და ის მირეკავს ღამის 11:30-ია და პლატონოვს სასწრაფოდ აეროპორტშიო რა, რაღაცა გადისო, ხვალე 11 საათზე მიფრინავდა რეისი თბილისი-თელავივი და რაღაცა ჩატვირთესო რა და ფრინავი იყო ომანიძის ფრინავი რა, მურმან ომანიძე, რომელიც არის საგარეო საქმეთა მინისტრი და ვიცე-პრემიერი. წარმოიდგინე, საქართველოს რესპუბლიკის იმის ფრინავს გააქვს საქართველოს ეროვნული განძეულობა. რეალურად ეს ეთნოგრაფიული კი არა, რეალურად განძი გაქონდათ რა, ჩვენი სიმდიდრე, ქართული ეროვნული, არა მარტო კულტურული, არამედ რეალური სიმდიდრე, ჩვენი წინაპრების და ჩვენი სიწმინდეების ტაძრებში ნაკეთები ხატები, მესმის რეალურად რა. და ჩვენ ხო არ ვიცით რა გადის, მაგრამ იმან ხო იცოდა რა იმ ფრინავმა რაც მიქონდა. სკივრი იყო, ესე იგი მეტრანახევრიანი სიგრძეზე და მეტრა სიმაღლეზე რა. ხო და მითხრე იმ ადამიანმა, მე არ გამოვჩებიო პლატონო, ტელეფონში 2 კაპიკიანიდან დამირეკა და სად რა დევს ყველაფერი გამაგებინ. და ნუ ნახევარ საათში ღამის პირველ საათზე უკვე იმაში ვიყავი, რა ქვია, აეროპორტში ბიჭებთან ერთად და აი ავდივართ რა იმაში რა, ტრაპზე რა და კაკები გადაგვეღობა წინ. ეგრეთ წოდებული ეროვნული უშიშროება. მაშინ უკვე ეროვნული უშიშროება იყო. ხო და არ მიშვებენ რა შიგნით რა. ნუ მე ამოუღე რა ის საბუთი რაც მქონდა პრეზიდენტის ხელის მოწერილი და ის რომ დაინახეს, გაიწინენ ახლა იქ. ისეთი რაღაცა ეწერა რომ იმას წინ ვერ აღუდგებოდნენ და პრეზიდენტის ხელის მოწერილი და თან ვიცოდი რა სად რა დევს და რისთვის შევდივარ რა. არაფერი არ მჭირდება რა. ამოვიღეთ და გავხსენე და ეხლა მე 26 წლისა ვარ, ესენი 20-22 წლის ბიჭებია და უყურებთ ხატები, ხამარხანჯლები, ისა კაი ნაკსოვი ხალიჩები, მაგრამ ვერ ვერკვევით, ნამდვილად ვერ ვერკვევით და ავიღე ეგრევე სამთავრობო ტელეფონი იმაში, რა ქვია, სამთავრობო ბიმიდან და დავრეკე პრეზიდენტის კანცელარიაში რა და ცხონებულმა მაისურაძე მაიღო ლალიმ და პრეზიდენტის ერთ-ერთი თანამებრძოლი და უსაყვარლესი ადამიანი, რომელიც ხედრიონელმა დახვრიტეს ტყიბულის გზაზე. როცა ბრუნდებოდა სამეგრელოდან ცხონებული. აი პრეზიდენტის მართლა გული და სული იყო რა. გოგო იყო, არაფრის რო არ ეშინოდა. ხო და ლალიმს ვეუბნები რომ ლალე მეთქი პრეზიდენტი მინდა მეთქი რა და ეხლა 20 წუთის უკან გავიდაო ბატონი ზვიადი კოშკში წავიდაო. და რა გინდაო და მეთქი არ ვიცი აი ესეთი რაღაცა არის და რა ვქნა კოშკში მივუტანო თუ მეთქი პრეზიდენტის რეზიდენციაში მოვა რა. ეგრეთ წოდებულ რეზიდენციაში თორე პარლამენტის შენობაში რა დღევანდელ პარლამენტის შენობაში და გადაურეკა იმაზე პირდაპირ მანქანაში ჰქონდა ბატონ ზვიადს ტელეფონი და ჯერ კიდე არც იყო რა გალის ქუჩაზე ასული კოშკში თავის კოშკში და პლატონი რეკავსო ესეთი ამბავიაო და რა ქნასო კოშკში ამოგიტანოთ თუ თქვენ მოbrunდებით ბატონო ზვიადო და მე მოbrunდებიო და მომასწრო რა მოსვლა რა ბატონმა ზვიადმა ეხლა ის მერსედესით იყო მე ვილისით ვიყავი აეროპორტის ვილისი ის ხო ის ის ნათხოვარი მქონდა და იმით ავედით ბოლო და შევიტანეთ რა და რო გახსნა თვალს არ დაუჯერ გვიყურებს ჩვენ უყურებს ამას და აუცნემლიანდა რა ორ სიხარულის ცრემლები რა და თითეულ ექსპონატს ეფერება და თითეული ექსპონატი გვიხსნის ისტორიას, აი სად არის გაკეთებული, როგორ არის, ვის მიერ არის გაკეთებული, რომელი მხარეში არის გაკეთებული, რომელი ტაძარში, რომელი ეს მიშენ რამდენად და მე რეალურად ეთნოგრაფები როცა დაიბარა და მოვიდნენ 99% ეთნოგრაფების და ბატონი ზვიადის აი ეს ხო იყო ერთი და ემთხვა, მაგრამ აქ ის კი არ იყო რომ მან ეს ყველაფერი იცოდა როგორ ეფერებოდა ამ ყველაფერს რა დათო შენ რო გენახა აი არ ვიცი იმ ადამიანის სიყვარული როგორ არ შეიძლება განა იმიტომ რომ ის ზვიად გამსახურდია მის მაგივრად რომ პეტრე ყოფილიყო ხო პეტრე მეყვარებოდა ვისაც ესე ეყვარებოდა ჩვენი სამშობლო და ვინც შემაყვარა რეალურად ქართული სახელმწიფო და ერის მსახურება ხო ამაზე დიდი სიმდიდრე ხო არაფერი არ არის ხო შემელო ის 25 მილიონი ამეღო, ხო? და გამეტარებიდა რა. რა იდო რა ჩემი საქმე იყო, ხო? ან მაგალითად ათობით ასობზე არ ვიტყვი, მაგრამ ათობით მილიონი კონტრაბანდა გვაქვს. კონტრაბანდიდან ჩამორთმეული ეროვნულ ხაზინაში შეტანილი. ბატონ, მე ამ ყველაფერს აი მშვიდად ვერ უსმენდი, აი დამბურძგლა რა. აი ცოტა არ იყოს და როგორი ემოციური განცდა აქვს. მონათხრობს და გადმოცემულს იმის შესახებ თუ ვის ხელში იყო შენი სახელმწიფო, ვინ მართავდა შენ სახელმწიფოს და მერე ვინ აკყავს შენ მეთაურად მის მაგივრად. ეროვნულ განცდს შეგიფასებს კი არა და პირველები არიან, ვინც კულტურულ მემკვიდრეობას ყიდიან და ვინც საყდრისი ააფეთქეს და ვინც გელათი გაანადგურეს და ვინც მონეტებად დაარიგეს საქართველოს ტერიტორიაზე ნაშოვნი ნანახი და არქეოლოგიური უბრწყინვალესი აღმოჩენები. და ისეთებიც ხდება, რომ ბევრმა არ იცის, აგერ ბაღდადში უძველესი რომაელების აბჯარი ნახეს და რუსეთში გაუგზავნეს რომელიღაცა სენატორს საჩუქრად. გული მერევა ბატონო პლატონ, მე ამაც და მეზიზღებიან ესენი და გული მტკივა, რომ ჩემი სამშობლო ამათ ხელშია. ესენი ყიდიან არა მარტო ქვეყნის დღევანდელ მომავალს, ესენი ყიდიან ქვეყნის ისტორიას და ნათქვამი როა ვინცო წარსულსო თოფს ესვრისო წარსულ ისტორია ზარბაზანს დაუქუხებს აქაო და მთელი უბედურება რა არის, იცი? ამათ ღალატს ეწირება ჩვენი შვილები. და ჩვენ დიდი ერი ვართ, ძლიერი ერი ვართ, ღვთის მიერ გარკვეულწილად კურთხეული ერი ვართ და არ გვაქვს ჩვენ ისეთი ხვედრი, რომ პუტჩისტებმა ჩვენი სახელმწიფოებრიობა გაფანტონ და გაანიავონ. აი მე მოგიწოდებთ თითოეულ თქვენ და ჩვენ ძალიან დიდი ხანია ეხლა ლაივ ეთერში ვიმყოფებით და ბევრი ამბობს, რომ შენ დრო არა გაქვს, მაგის მეტი საქმე არა გაქვს, ეტყობა უმუშევარი ხარ და დრო ბევრი გაქვს. მე უყურებ უშიშროების ნარატივებს. აი რა მინდა იცი მიმართო უშიშროების სამსახურს? თქვენ ხომ მოისმინეთ ბატონმა პლატონმა რა თქვა. აი მაშინ, როდესაც გაგლეჯილი ვილისით, რომელსაც კანარეიკა თავზე ედგა, აი ესეთ საქმეებს აკეთებდნენ და თქვენ ხალხს უხდით ფულს იმის გულისთვის, აი ესეთი ნარატივები წეროს, ოღონდ მე რამენაირად განეიტრალდეს ხალხი ეროვნული ცნობიერები. ჩამოდით ბიძი ამერიკაში, ჩამოდით ევროპაში და შეეცადეთ დასაქმების გარეშე ერთი დღე გაიტანოთ. ერთი დღე გაიტანოთ ამ შუა კაპიტალიზმში. რა თქმა უნდა, უმუშევარი არა ვართ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა რო გვიყვარს, მითო ვნახულობთ მისთვის ამ დროს და მითო ვსაუბრობთ, რომ ყველა თქვენი მონად არ იქცეს, მან ვინც რეალობა არ იცის, მან ვინც სიმართლე არ იცის. აი ეს არის სიმართლე. ბატონო პლატონ, ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გამოსვლა და ბოლო თქვენი მიმართვა გააკეთეთ თუ შეიძლება და მოწოდებაც და შემდეგ დავემშვიდობოთ მაყურებელს. პირველი რაც მინდა მიმართო, თავარი რაც არის დღეს ჩვენთვის უმთავრესი, რომ ეს ორი რაც არის დაგეგმილი რეალურად რა, არჩევნების მერე ეს გაყალბდება ეს არჩევნები რასაკვირველია და საერთოდ ეს არჩევნები არა ეს არჩევნები კი არა 1992 წლის 6 იანვრიდან ყველა არჩევნები არის არალეგიტიმური და არაკანონიერი, მაგრამ ეს არჩევნები აუცილებლად გაყალბდება და სპექტაკლი აუცილებლად წინასწარ იციან რეალურად რო ავიღოთ რა, ვინ რომელი პარტია რამდენ პროცენტს აიღებს და ვის რა ხმები პარლამენტში ვის რა შედეგით იქნება დაждდება რა. ეს ხდება დიდი ხანია რა. უბრალოდ თამაშობანებია რა ეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია ვითომ რო იყო და მერე ვითომ და შევარდნაძე დემოკრატიული პროცესები ჩანაცვლა, მერე ვითომ მიშა დემოკრატიული პროცესი, ეს ყველაფერი სპექტაკლი და რასაც კრემლი და ევროამერიკული იმპერიალიზმი, რისი კოლონიაც დღეს ქართული სახელმწიფოა, ხო? დღეს არის უალტერნატივო დიქტატურა, არ აქვს მნიშვნელობა ქოცი იქნება, სახელს რა ერქმევა რა პარტიას და ვიღაცას, ბიძინა იქნება, მიშა იქნება, ჟორა ინგიბარიანი. სისტემა არის დამღუპველი რა, რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და მე ჩემი როგორც ერთი ქართველი და თქვენი თანამემამულე და არა როგორც საქართველოს რესპუბლიკის ოფიცერი არ მოგმართ, როგორც ერთი ქართველი თქვენი მეგობარი და უფროსი ადამიანი მოგმართავთ, რომ ნუ დაყვრით სისხლს, ანტიმაიდანი, მაიდანი და არ ღიც რა ეს რა. ნუ აყვებით აი ეს ლიდერები ვინც არიან, ესენი ამაში ფულს მილიონებს შეულობენ ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ერის ეროვნული ინტერესების გაყიდვაში. ეს იქნება რა ქვია, გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება თუ კონსერვატორული მოძრაობა, ყველა შეულობს ფულს, მე ლიდერშიპს. თორე თქვენ რისთვის იბრძვით, რომ არა ევრაზიის კავშირი ჯობია თუ ევროკავშირი ჯობია, ამის გულისხმობს უნდა მოკლათ ქართველებმა და დაუღვაროთ სისხლი ერთმანეთის. არ გვეყო ის რაც დაიღვარა სისხლი? 1900 ხო გვაქვს მაგალითი 1991 91 92 წლები. თქვენ კაი ადამიანი შვილებო, როგორ შეიძლება ლურჯი დროშა იქნება თუ წითელი, ლურჯი და თეთრი რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ფერი ქართული არ არის, ეს ეროვნული არ არის, ეროვნული სახელმწიფოებრიობი. რეალურად თქვენ საით წახვალთ ევროკავშირში თუ ევრაზიის კავშირისკენ, არც ერთი არ არის განვითარების გზა ქართული სახელმწიფოებრიობის. იმიტომ რომ ევროპა, ამერიკა და არც კრემლი არ დახარჯავს იმაში ფულს, რომ ქართული სახელმწიფო იყოს განვითარებული და ქართველი ერი ფეხზე წამომდგა. ესეთი ისტორია გამისახელეთ ერთი სახელმწიფო, რომელიც განვითარდა აი 7 ათწლეულია, ხო, რეალურად. თუნდაც მეორე მსოფლიო ომის მერე დამისახელეთ გინდა სამხრეთ აფრიკა, გინდა აფრიკული სახელმწიფოები, გინდა ცენტრალური ამერიკის, ლათინური, სამხრეთ ამერიკის, აღმოსავლეთ ევროპა, ხო გვაქვს კაცო, ყველაფერი მაგალითი აგერა გვაქვს. ევროპა არის აღმოსავლეთ ევროპა, ხო? რეალურად 20 წელი არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები. რატო ვერ მოხდა 20 წელიწადში თქვენ კაი ადამიანი შვილებო, გათანაბრება, ხო? ახლოს მისვლა ეხლა პენსიები და ხელფასები საფრანგეთის და გერმანიის და პოლონეთის და ჩეხეთის ერთი და იგივეა, ხო არ არის არა ერთი და იგივე. 20 წელიწადში რით ვერ მოხდა? რატო ვერ მოხდა ის ეკონომიკური გარღვევები, რასაც აი ეს გთავაზობენ ეს ვაშაძე, ჭიჭე ვაშაძე და ისინი რომ აუ ახალი ტექნოლოგიები არ ვერ მოხდება ინდუსტრიას. ესენი არ აგიშენებენ, იმიტომ რომ თავიანთი სახელმწიფოდან ჩინეთში გაიტანეს ინდუსტრია. 70% მსოფლიო ეკონომიკის, საბაზრო ეკონომიკის, როგორც მსუბუქი მრეწველობის, ისე მრეწველობის იწარმოება ჩინეთში, თო? თვითონ ევროპული სახელმწიფოები დაანგრიეს. იტალია, ესპანეთი აიღე, ხო? 1990 წლამდე აიღეთ ევროპა, დასავლეთ ევროპა და დღეს შეადარეთ რა. იმ დროინდელი ეკონომიკური განვითარება, ინდუსტრიული და ეხლანდელი, ხო? ეხლა მომხმარებელია ევროპა რეალურად. ამერიკის შეერთებული შტატები არის უმეტესად არის მომხმარებელი. არა წარმოებელი. და ჩვენ მით უმეტეს ქართული სახელმწიფო, ხო? გვეუნებიან, რომ ან ეხლა არ ეგონოთ რომ მე ევროპას დავარტყი. მეორე გინდათ რომ იყოთ, რა ქვია, ყაზახსტანი, თურქმენეთი, რა ქვია, უზბეკეთი და ესეთი სახელმწიფოები განუვითარებადი, რომელიც კრემლის მფარველობის ქვეშ არის. ერთადერთი განვითარების გზა არის პირდაპირ ეროვნული სახელმწიფოებრივი. ქართული სახელმწიფოს კაპიტალიზმზე უნდა გადავიდეს, რაც იყო ეროვნული ხელისუფლების, ხო? სოციალური ბაზარიდან, სოციალისტური ბაზარიდან სახელმწიფო კაპიტალიზმზე გადასვლა. გარდამავალი პერიოდი იყო 7 წლიანი და უნდა გადავსულიყავი. რომ ეს რაც იქნებოდა მორგებული რეალურად. სახელმწიფო მორგებული იქნებოდა თითოეულ ქართველს. გესმით? როგორ განვითარდებით, როცა ჩვენი ლარი არ არის წარმართველი სახელმწიფოში და ეროვნულ ბაღს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოს გამოუყოს სესხი, რომ თავისი ეკონომიკა განავითაროს. წარმოგიდგენთ, საქართველოს კონსტიტუციაში ჩაწერილია საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან, რომ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია ქართულ სახელმწიფოზე გასცეს სესხი. თუ ის ჩვენ ინდუსტრიას ხო ახალი ტექნოლოგია იქნება, თუ სოფლის მეურნეობაში ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, ჩვენ ეროვნულ ეგრეთ წოდებულ ეროვნულ ბანკს არ შეუძლია გასცეს. და მეორე, თუ ქართული ლარი არ იქნება წარმართველი და ეს ქართული ლარი არ იქნება აკუმულირებული ქართველ ერში, ხო? რომ ქართველი მცირე და საშუალო მეწარმე წამოწინა და თუ ქართველი მეწარმე არ ჩააყენე კონკურენტულარიან ვითარებაში ამ ვეშაპებთან, როგორ გინდა განვითარდე? ხო? რეალ ლოგიკურად ვილაპარაკ, ვერ განვითარდები, შანსი არ არსებობს. მართალია. და როცა ერი ღარიბი, მაშინ ხდება ეს დარღვევები, მიწების გასხვისებები, გაყიდვები, ხო? რეალურად უცხო ტომელებს. ბატონ, თუნდაც რომ კანონითაც რო აღდგა, ჩემო დათო, შენ გონია რა ეს კონსტიტუცია ხო ფარატინა ქაღალდი. აი 1991 წლის კონსტიტუცია გარდამავალი რატო იყო? იმას ყველა მექანიზმი ქონდა, როგორც ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საერთაშორისო სამართლის ჩარჩოებით და მერე, რაც მთავარია, მიწა, წყალი, ყველა ბუნებრივი რესურსები და წიაღისეული ქართველი ერის საკუთრება იყო და ქართული სახელმწიფო. როდესაც ფრანგი ბიზნესმენები ჩამოვიდნენ ზვიად გამსახურდიასთან და ფოთისა და გურიის ჭაობები მოითხოვეს, რომ იჯარაზე აეღოთ, ესმის ბაყაყების მოშენება უნდათ და თხოვეს პრეზიდენტს, მეო ქართველმა ერმაო, ვაჭრად კი არ ამირჩიაო. მე იმისთვის რომ დადგება დრო, ეს ჭაობიც, ეს სალიკლდეებიც და ეს ქართველი ერი როცა წამოდგებაო, ისინი მიუჩენენ ადგილს იმ ჭაობსაც, იმას და იმ ყველაფერს. გესმის? ეს ქართველი ერის საკუთრება არის. ეს მე პრეზიდენტად იმიტომ არ დაამნიშნესო, რომ შენ ბიზნესმენი ხარ და ეხლა რაღაცა ფულს რაღაცა იმას ჩადებ ვითომ ხო? როგორც დღეს შემოდიან ეგრეთ წოდებული ისინი ინვესტორები, ხო? რეალურად ყველა ინვესტორი შემოდის გინახი ინვესტორის გადახდელი საგადასახადო ქართული სახელმწიფოსთვის. ყველაფერი ჩვენი გააქვთ, შემოდიან, იმიტომ რომ წაიღო. ამას ეროვნული კონსტიტუცია არ აძლევდა ამის უფლებას. და კონსტიტუციას ვიცავდით ჩვენ. არ ვაძლევდით საშუალებას, რომ როგორ არ იყვნენ ჩვენთან კორუმპირებული, გინდა შინაგან საქმეთა მინისტრი და გინდა ის და ბევრი იყვნენ რა. მაგრამ არაფერს არ უთმობდით რა. იმიტომ ჩვენ გვყავდა პრეზიდენტი, რომელიც გვაძლევდა იმის უფლებას, რომ ვერც შინაგან საქმეთა მინისტრი გაბედავდა, ვერავინ ვერ გაბედავდა ქართველი ერის საკუთრების გაყიდვას, გესმის? თუმცა რატო აკეთებდნენ რა? ბოდი გამიგრძელდა რა. არა, როგორ ვიკადრებ? ძალიან დიდი მადლობა. და აი რომ დავამთავრო, რომ ნუ დავრით რა სისხლს რა ერთმანეთის, ნურც ევროკავშირისთვის კონსოლიდაცია მოახდინეთ და ქართველი ერი დაბრუნდეს ძალაუფლებაში, როგორც არის საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო პრეამბულაში პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას დატოვებულია ქართველი ერი უმაღლეს ძალაუფლად ქართველური სახელმწიფოსაც. მეო და ჩვენ უნდა თქვენ ქართველი ერი უნდა იყოთ ბატონ პატრონი და გამგებელი ქართველური სახელმწიფოსა, არა ბიძინა ივანიშვილი და არა ჟორა ინგიბარიანი, არა აქვს სახელი რა შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი ყველა ერთი იქნება. თუ ქართველი ერი არ იქნება წარმართველი ქართველური სახელმწიფოს. აი ეს ბოდიში რა ყველას. ჩემო კარგებო, ეს არის რა. ბევრს შეიძლება მაგარი არ მოხვდა გულზე ის, რომ ჩვენ იმ ევროპაში და იმ ამერიკაში ვცხოვრობთ, რომელიც სათაყვანო ხატად გაიხადეთ თქვენ და სიმართლეს ვლაპარაკობთ ეროვნულს. თქვენ შეიძლება ეს არ მოგეწონათ, მაგრამ სიმართლე არის სიმართლე და განსხვავებით იმ თქვენი ავტოკრატიული ტუალეტისა, რომელიც ქვეყანაში შექმენითა დემოკრატიას უძახით, არც ამერიკაში და არც ევროპაში, მიუხედავად თავისი ნაკლოვანებებისა თუ დადებითი მხარეებისა, სიმართლის თქმის გულისთვის არავინ არ მოგექცევათ ისე, როგორც თქვენ ექცევით საქართველოში ქართულ ხალხს. ამიტომ გარკვეულწილად ეს გარემოც გვაძლევს იმის საშუალებას ვილაპარაკოთ სიმართლე და მივაწოდოთ საზოგადოებას სიმართლე. ეს არის ის, რაც უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში. ესაა სურვილი, რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში და არა ტირანია. Facebook ლაიქის გამო ხიდაშელმა სამსახურიდან რომ მომხსნა. ეგრეთ წოდებულმა დემოკრატმა. თანაც შეიარაღებული ძალებიდან და უნდა გამოვერკვათ, უნდა ვიცოდეთ, უნდა შეგვეძლოს განსაზღვრა რა არის ქართული და რა არის არა ქართული. დავით აღმაშენებლის ქვეყანაში რომ ხიდაშელი გეყოლებოდა თავდაცვის მინისტრად, უკვე იქ ყველაზე მცირე უნდა მიხვდე, რომ ისე არ არის, როგორც რაღაცა უნდა იყოს. ბოლოს ბატონმა პლატონმა ყველას გითხრათ, რომ ეს არჩევნები, ეს დადგმული ილუზია, ეს ყველაფერი სიაფანტობაა და ნუ დაავნოთ სისხლს. ჩემი თხოვნაც იქნება, რომ სისხლს ქართველისას, ქართველი ნუ დაავნოთ. ამას გეუბნებათ ადამიანი, რომელიც მომსწრეა სამოქალაქო ომის, რომელიც მომსწრეა სხვადასხვა რეგიონალური დაპირისპირებების და აქ დიდი გამოცდილება. დაუჯერეთ მას და ნუ გახდებით ნურც ბიძინა ივანიშვილისტი, ნურც სააკაშვილისტი, ნურც ნურავისტი, გახდით თქვენი სამშობლოს ერთგული და გამოდით მისი ინტერესებიდან. შეიძლება რთულია ეს ვიღაცისთვის აღსაქმელად, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი აზროვნება არ იყო, იმიტომ რომ არ გასწავლიდნენ ამას, იმიტომ რომ ამითი თქვენ არ იკვებებოდით. ის ახალგაზრდა თაობა. შეიძლება თქვენთვის მარტივია დღეს ხელის გაქნევა, იმიტომ რომ სისხლი გერჩის, მაგრამ შენ თუ ამას მოусვენ, ხო? და შენ თუ ჩამოყალიბებული ადამიანი ხარ, მინიმუმ შეეცადე სწორი პარალელები გააკეთო. გმადლობთ თქვენ, გმადლობთ ბატონო პლატონ და გისურვებთ ყოველივე კარგს, ჩვენ კიდევ გვექნება ლაივ ეთერი და კიდევ ჩავერთვებით ამ გენის გულის გასახეთქად. ხელისუფლებასა და ოპოზიციას გულისხმობ. გაიხარეთ. გაიხარეთ.